part. Nice to meet you. Edward, Hello. how are you? Nice to meet Pleased you. to How meet are you. you? It's my pleasure, sir. Წევროსმენა ბატონო პრემიერ-მინისტრო დეპარტამენტის ნომერ 16 დაწესებულება გახსნა დაფარებისთვის მზადა იუსტიციის ვიცე-პოლკოვნიკი გაზდეგიანი. თავისუფლად. Juba. Სადაბა? აი, საუთო ვაიში. ეგრეთ წოდებული ფარნიჩერი. ახალი გარემონტებული ყველაფერი ახალი. გამარჯობა. ნებისმიერი პირველადი დახმარება აქ შესაძლებელია. სასწრაფოს მოსვლამდე გვაქვს ზემოთ ოთახები, პალატები ეგრეთ წოდებული. ეს გახდა სტომატოლოგიური კაბინეტი, ეს სასწრაფოდან ქირურგიაც შესაბამისად შესაძლებელია. ეს ჩვენი ჯანმრთელობები. რამდენი ხანია ზე? ორი წელია. მაგრამ სახში უნდა დაბრუნდეთ მალე. და კაგარ უნდა დაბრუნდეთ არა. და ვისურვოთ. ყოსია. ინფრასტრუქტურა კი არის მოწყობილი, რომ ყველა გამომიყენა. მალე გისურვებთ დაბრუნება სახში. აკადრომში იყო. შედარება ხო რა? იქაც კაი, იქაც პირობები კაი იყო, მაგრამ აბა რა ხდება ეს პრინციპი? კატამი პარტიული საუბარი. საუბრობთ ხოლმე არის რომ არის სწავლობს აქ სწავლობენ პატენტები, ხო? ეხლა პროგრამები, ინსკოლის პროგრამა, კომპიუტერების სწავლის პროგრამა, მე ხელობის პროგრამა. გასწავლეთ კომპიუტერის პატენტები. ინდივიდუალურად ვარგულება სიგასერე პატენტებიც კარგად იქცევენ, ხო? აქვს სულ ყველა ის კარგად იცევა ისე. ვინც არ არღვევს წესრიგს, ვინც ემორჩილება კანონს, სხვა ჯანმრთელობები სამაგალითო სოფისთვის. რა თქმა უნდა, მოიქცევენ კარგად. ციგნები აქვს ყველაფერი. მალე უნდა გავიდეს ეს პროცესი. კარგად მოიქცევთ გავამალე. აქ ერთ-ერთი დათქმაც არის ლაბო პრემიერა, რომ აქ ვინც მოხდება პირობით ბატონ თეატრი განთავისუფლების კომისიები გაითვალისწინებენ. საბჭოები აუცილებლად გაითვალისწინებენ. ჩვენ მაქსიმალურად გავიკვალისწინებთ თქვენს სურათ მოქცევას და მაქსიმალურად სამართლიანი გვიქნებით ამას გვიგებთ. და ღირსეულად მოიქცევთ. ეს არის ჩვენი საუბარი მიდგომა და ამას ჩვენ არ შევხვდით არასოდეს. თითო აპიმარზე 4 კვადრატული მეტრი. აგურის 4 კვადრატი. თითოზე 4 ორი ხო? რომ ნაკლებიც იყო. აი ესეთ კამერაში იყო 40-45 დედასმისა ვარ აი ასეთში 40 კაცი საშინელება. ვერწვებო. სამება. რიგრიგობით იწუნენ. ახლა რამდენია? ეხა ხური. ორი კაცი. ორია. აქ კიდე ფარტი კიდე უფრო მეტრი. აი ეს 4 შეიძლება. პარაშუტის პირო იცმევს, პარაშუტის პირო იცმევს რა, აი ესეთ რაღაცას აკეთებდნენ, კედელზე იყო დამაგრებული, ამას იცმევდა და ჩამიგიგებული და და ეს საწოლები მე ნახე ხავს ეს მე ჩემი თვალით ეს საწოლები 20 სანტიმეტრი და შენ გაუბედურება თქვენ ეს პირველი ასეთი. ეგ ახლა საერთოდ საუბრობთ. სხვა წაგეთემა. აი ეს ტუალეტები იყო და როგორი. აი ეს ტუალეტი არის. ბატონო პრემიერ-მინისტრო, აკეთებენ სტუმრებო, ბატონებო და ქალბატონებო, მოგესალმებით ყველას. დიდ მადლობას მოგახსენებთ ბრძანებისთვის. დღევანდელი დღისთვის, იმისთვის რომ ჩვენ ხალხს
ღირსება დაბრუნებოდა, რომ ჯავრდებულს სასჯელი ადამიანურ პირობებში მოეხადა და ადამიანის უფლებების სრული დაცვით ჩვენმა ხელისუფლებამ რევოლუციური ნაბიჯები გადადგა. დიდი მადლობა მოგესალმებით ყველას, თურფასო მეგობრებო, მივესალმები ამერიკის მთავრობის წარმომადგენლებს, ვისკონსინის შტატიდან, ასევე მივესალმები ევროკავშირის ელჩს ბატონ ჰერმანს, მივესალმები ჩვენს პატივცემულ მინისტრებს და ყველას, ვინც დღეს გვესწრება. მე მინდა გითხრათ, რომ მე მართლაც აქტუალებული ვარ. ნახულით რა ჩვენ ყველამ ერთად დავათვალიერეთ. ეს არის მართლაც ადამიანური საქმე. ეს პირველ რიგში რა თქმა უნდა არის ჩვენი ვალდებულება, რომ ყველას თანაბრად მოვეპყროთ. პატიმრებს ვიზრუნოთ მათზე, რაც თავარი რა თქმა უნდა ჩვენ სამართლიანად უნდა მოვექცეთ ყველას, აქ კანონზრუნველობა უნდა იყოს ყველასთვის თავარი სახელმწიფო, მაგრამ ჩვენი მთავრობის თავარი მიდგომა არის ის, რომ ჩვენ არ გავიწყდება და ჩვენს პოლიტიკას ვაფუძნებთ სწორედ ღირსეულ ქმედებაზე, ღირსებაზე და ადამიანურობაზე. ანუ ის რაც ჩვენთვის ჩვენი მთავრობის იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა. მოგეხსენებათ რომ წლების განმავლობაში სწორედ აქ ამ ციხეში ხდებოდა ადამიანების წამება, გაუპატიურება, მოკვლელობა, არაადამიანური მოპყრობა, ჩვენ ვნახეთ საშინელი კადრები, რომელიც მთელი მსოფლიოს გახდა ცნობილი და მე მინდა განვაცხადო საქართველოს მთავრობის სახელით, რომ ეს აღარასოდეს აღარ განმეორდება ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ წერტილი დავუსვით არაადამიანურ მოპყრობას, ციხეებში პატიმრების, მათ წამებას და ჩვენ პრაქტიკულად რევოლუციურ გარდაქმნა მოვახდინეთ ამ სისტემის. მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ სოზარ სუბარს, რომელმაც დაიწყო ეს რეფორმები. დიდი მადლობა ბატონ გოგას, ხებრიშვილს, რომელმაც ძალიან წარმატებულად გააგრძელა და ბოლომდე მიიღო ეს რეფორმები. მჯერა რომ კიდევ ბევრი წარმატებული პროექტის მოსწრენი გავხდებით ჩვენ. მე მინდა გითხრათ ყველას, სულფასო მეგობრებო, რომ ჩვენ პრაქტიკულად ყველა საერთაშორისო სტანდარტი გავითვალისწინეთ. და დღეს ჩვენ გვაქვს თქვენ დღეს იხილეთ საერთაშორისო სტანდარტის მქონე ციხე. რაც თავარია ჩვენი რევოლუციური მიდგომა არის ის, რომ სწორედ შემოვიღეთ მსჯავრდებულთა რისკების მიხედვით კლასიფიკაცია, რაც მანამდე არ იყო. არ მხოლოდ კლასიფიკაცია, არამედ რა თქმა უნდა იქ საერთოდ საუბარი ზედმეტი იყო ყოველგვარ ადამიანურ მიდგომაზე. მოგეხსენებათ რომ გაიხსნა განახლებული და თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი სასჯელასრულების ცენტრალური საავადმყოფო, რომელშიც ასევე ფუნქციონირებს საცხოვრებელი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პატიმრებისთვის, ასევე ჩვენ დავიწყეთ C-ჰეპატიტის პრევენციის, დიაგნოსტიკის და მკურნალობის პროგრამა, რომელშიც სახელმწიფო მილიონებს ხარჯავს ჩვენი პატიმრებისთვის. დღეის მდგომარეობით უკვე გამოკვლევა ჩაუტარდა 10,000-ზე მეტ მსჯავრდებულს და 263 მსჯავრდებული უკვე სრულად განიკურნა. აი ეს არის რეალური საქმე, მეგობრებო. ეს ხო გადაუჭრელი პრობლემა. როგორ წარმოგიდგენიათ, რომ სააკაშვილის მთავრობა უმკურნალებდა პატიმრებს? მათი მთავარი მამოძრავებელი, ასე ვთქვათ, იდეა და ეს სწორედ ნება, რაც ჩვენ საუბრობდით, ბატონი გოგა საუბრობდა, იყო ის, რომ რაც შეიძლება მაქსიმალური წნეხის ქვეშ ყოფილიყო პატიმრები. მე აღამსულს გავაგრძელო და გავიმეორო ის, რაც ხდებოდა წლების განმავლობაში, ეს ერთხელ და სამუდამოდ ჩაბარდა წარსულს. და ჩვენ არ დაუშვებთ არასოდეს ამ ქვეყანაში მსგავსი არაადამიანური მოპყრობის გამეორებას. ეს გახავთ მცირე ჩამონათვალი, მეგობრებო, იმ დადებითი ძვრებისა, რომლებიც ჩვენ სწორედ სასჯელასრულების და პენიტენციარულ სისტემაში რეფორმის ამ ეტაპზე განვახორციელებთ. რა თქმა უნდა, აქტიურ ფაზაში შედის ჩვენს მიერ დაწყებული ინსტიტუციური რეფორმა, რომლის მნიშვნელოვან შედეგებს ძალიან მალე დაინახავთ ყველანი. და მე მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ აღნიშნო ამ დაწესებულების მნიშვნელობა, რომ ეს გახლავთ დაბალი რისკის დაწესებულება, ანუ პატიმრებს, რომლებიც ასე ვთქვათ, გამოსწორების გადადგანა, მათ მიეცემათ საშუალება, რომ ასეთ პირობებში მოიხადონ სასჯელი. და ჩვენ კიდევ ერთხელ ვპირდებით მათ, რომ ვიქნებით მაქსიმალურად სამართლიანები. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მათ
მივცემთ საშუალებას, რომ კანონი დაარღვიონ, ან არასწორად მოიქცნენ, მაგრამ ჩვენ ვიქნებით სამართლიანი და ვიქნებით ადამიანურები. ის რაც არის ჩვენი მთავარი პრინციპი. ასევე გეტყვით, რომ ბოლოს ჩვენ ვიზრუნეთ იმაზეც, რომ ჟავრდებულებს ჰქონდეთ მაქსიმალური პირობები. თქვენ ნახეთ სპორტის დარბაზები, სპორტული დარბაზები. ნახეთ ბიბლიოთეკა, ნახეთ კომპიუტერის სასკოლო, უბრალოდ ცენტრი. სადაც შეიძლება ჩვენ ჟავრდებულებს რომ მიიღონ ასე ვთქვათ პროფესიული კურსები. ასე რომ კიდევ ერთხელ მე მინდა მადლობა გადაუხადო ბატონ გებრიშვილს, მის გუნდს ასეთი ძალიან კარგი სახელმწიფოებრივად ძალიან მნიშვნელოვანი საქმის კეთებისთვის. და მე მინდა გისურვოთ ყველას წარმატებები. მე მინდა ვუსურვო ჩვენს პატიმრებს ოჯახებში დაბრუნება ძალიან მალე. და ვუსურვო მათ რომ აღარასოდეს აღარ დაბრუნდნენ ამ დაწესებულებაში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას. გისურვოთ წარმატებებს. მოგესალმებით, დილამშვიდობისა. ძალიან მიხარია რომ მონაწილეობას ვიღებ ამ მნიშვნელოვან ღონისძიებას. The opening of Prison 16 today is an important event and one I'm very pleased to finally see come to fruition. On behalf of the U.S. government and INL, I would like to congratulate the Minister, the Prime Minister, and the Georgian government on all of the positive reforms accomplished during the last 24 months. The Corrections Ministry has undergone more reforms than any other part of the criminal justice system here in Georgia. The Minister of Justice, Minister Merabishvili, has led the charge. He motivated the staff to make the international assistance programs successful, and the opening of Prison 16 is a tremendous step in the reform process. I also want to recognize the partnership that has developed between the ministry and the Wisconsin Department of Corrections. One sign of the important partnership is that we have Secretary Wall here from Wisconsin to represent us. And Mr. Secretary, I can't tell you how excited we are from the embassy to have you attend. I've heard from all sides how meaningful this relationship is. It is important to note that both the Georgian side and the Wisconsin side are gaining from this relationship. And this is a mutually reinforcing relationship where each party still has a lot to learn. And I want to see that the relationship continues with the ministry and with Wisconsin after the opening of Prison 16. Didi madloba min de gadavukado, Sakratvelos metavrobas, da mogilotsot, salcho sachelit, vapased tkvens tanapshrom lobas, da INLis tlili tkvens profesiul gan vitarabashi altsilablad gagarzeldeba. Samsucharot elchi ver etskleba gaxnas, imitomrom amshavak firas albad itzidrom is tovebs sakartvelos. Miuchetavadamisa is uerteba Wisconsinis saxgelis trulabis departamentis molotsvebs. It's a pleasure for me to be here, and I would like to start by thanking the INL, the State Department, the U.S. Embassy, for being able to facilitate the partnership between our two countries. And in particular, I'd like to thank the Prime Minister and the Minister of Corrections for their partnership and their friendship that we've developed over these years. The opening of Rustavi 16, this prison number 16, is a great momentous occasion. This is a wonderful facility that as I told the Prime Minister earlier, I would be pleased to have in my country. It is a beautiful, beautiful facility and focused on the right things, human rights, in conducting business so that the inmates' rights are respected and there are no human rights violations. But this relationship between our two countries has been more than that. This has been a chance for us to learn from each other. We have seen things here in Georgia that we have taken home that we are looking at for implementation in our country. And at the same time, we get to share the knowledge and institutional practices that we've developed over the years. This unprecedented cooperation has not been just a mere communication by phone or by email. We've had several delegations from the United States come to Georgia and from Georgia to come to the United States. And we've formed more than associations, we've formed friendships.
I'm proud to say that the Minister of Corrections I call a very good close friend. He is someone I can rely on and someone I can reach out to at any time. We have presently got long-term deployments here in Georgia with staff who have come for 6 weeks at a time to help and support the mission of INL and the State Department in advancing the reforms here in Georgia. This wouldn't be possible, though, without the commitment to reform that we've seen from the Georgian government. The Prime Minister, the Minister of Corrections have been very, very forward-leaning in talking about how they are going to change this system from the ground up, and they are not going to be satisfied until it's done and done correctly. And they've spared no expense and no effort in making that a possibility. We work toward the best possible outcomes for inmates, and that's what we do in both countries. And we also understand that the best chance for our societies is if they don't come back to prison once they leave. And that's what we are focused on in both systems. And I must say, Georgia has made incredible strides in the efforts that they've put in to making this reality for your country. Focused on human rights and sound practices in corrections will assure safety for staff, for the inmates, and for the public at large. And Georgia is to be applauded for the work, the effort that they've put into this, and we are proud, I mean very proud, to be their partners, and we look forward to the future as we continue this partnership going forward. We will not leave your side. We will be here. Thank you very much. Mr. Prime Minister, Mr. Minister of Corrections, ministers, ladies and gentlemen, it is really a great honor for me to join you on this important occasion. When sitting and listening to your speeches, it just came to my mind that the transformation and the modernization of a country is not just about introducing reforms, about introducing rules. It is also about changing mentalities. And in the area of the penitentiaries, this is to a large extent is about going from a culture of punishment towards a culture of rehabilitation. And on this day, I would like to tell you that in our minds, this new facility is a convincing symbol of the fact that this culture is going forward in Georgia. This is also very important from the angle of the association we have between Georgia and the European Union. Needless to say that the transformation in the field of penitentiary and the field of criminal area, it is one of the important tasks contained in the association agreement. So we see now that this is happening, this is going on. We see that you are introducing new standards in your practices in the area, introducing better human rights in this area, introducing better physical conditions, better medical healthcare conditions, and also better possibilities for constant visits, constant possibilities to follow this process also by independent actors. So on this day, I would like to mention also that the European Union is contributing to this process, especially in the area of the penitentiary. On earlier occasions, the Union contributed budget support to Georgia in the magnitude of 30 million euros, which I know it is used in this field, and we have the plan of providing another package of 30 million euros for the coming years. So we look forward very much to our cooperation in this field. This cooperation is based already on the substantial progress you have achieved in this area. So I think this is a moment when it is really a pleasure for me to congratulate the Prime Minister, the Minister of Corrections, and the whole government of Georgia on the progress achieved, saying that we look forward very much to continued cooperation in this area. Thank you.